საქართველოს პირველი არქი წარმოგიდგენთ. რადიო მუზეუმი. რადიო მუზეუმი. ალექსანდრე ჭავჭავაძე, ვახ დრონი დრონი, კითხულობს ირაკლი უჩანეიშვილი. ჩაწერილია 1985 წელს. ვახ დრონი დრონი. ვახ დრონი დრონი, ნაგებნი მტკბარად. წარილტნენ, გახქრნენ. სიზმრებრივ ჩქარად. მე იგივე ვარ მარადამარად. არ სდევ ჟამთაცვლას. მე იგივე ვარ მარადამარად. მოვშორდი მოყვას ძალ ცხოვრებისას. არ გიკვირსთ მხედავთ კლავცა სულ მდგარად. მე იგივე ვარ მარადამარად. გლახ ბედისაგან ესრე დაჟილი მედოვნებას უწოდებ არად მე. იგივე ვარ მარადამარად. იგი ცამელთვის მიბრალეთ ამით, უსასოდ ყოფა ჟობს ყოფა მკვდარად. მე იგივე ვარ მარადამარად. მე ერთმან ერთ გზის ერთს ვუძღვენ თავი. მასვე მონებდე მტკიცე და მყარად. მე იგივე ვარ მარადამარად. თუ მას საჩემებ რუცავს სიმტკიცე, ვიბრალებ რაყიფს შვრების მომცდარად. მე იგივე ვარ მარადამარად. საჯეთ პყრობილმან უწყი სატრფობა. საცაგინდ ვიყო მასთან ვარ მარად. მე იგივე ვარ მარადამარად. არ სვდევ ჟამთაცვლას. მე იგივე ვარ მარადამარად.